ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განაგრძობთ გამოშვებას. განათლების სამინისტრო პირველიდან მეექვსე კლასამდე ახალი სასკოლო სახელმძღვანელოების შემუშავებაზე კონკურსის გამოცხადებას უახლოეს დღეებში აპირებს. განათლების მინისტრის ალექსანდრე ჯეჯელავას განმარტებით კონკურსს სავარაუდოდ სამი გამარჯვებული ეყოლება. რაც შეეხება სახელმძღვანელოების ბეჭდვას, ეს უფლება გამომცემლობებს ექნებათ, თუმცა უფასო სასკოლო სახელმძღვანელოების პროგრამისთვის წიგნები ტენდერის გზით შეირჩევა. ალექსანდრე ჯეჯელავას განმარტებით გრიფირების ახალ წელსში გათვალისწინებული იქნება როგორც განათლების სამინისტროს, ასევე გამომცემლობების ინტერესები. მე აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და შეგახსენებთ, რომ განათლების სამინისტროსა და გამომცემლობებს შორის სახელმძღვანელოების გრიფირების ახალ წესთან დაკავშირებით მოლაპარაკებები უკვე რამდენიმე თვეა გრძელდება. საუბარი არის, რომ ეს ორი ნაწილი, ასე ვთქვათ, იზოლირებული იყოს ერთმანეთისგან და ჯერ გამოცხადდეს პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ, სადაც გამომცემელი მიიღებს უკვე შემოსავალს, უკვე იმ შრომაში, რაც გააკეთა და ამის შემდეგ იყოს ლაპარაკი მეორე ეტაპზე, რომელიც იქნება უკვე დაბეჭდვა. აქაც გამომცემლები იქნებიან ჩართული, რა თქმა უნდა, თუმცა ამ ორის ერთმანეთისგან დაშორება უფრო მეტ ალტერნატივას შექმნის. მსოფლიო ბანკს აქვს ასეთი ფორმატი ტენდერები, სადაც ხარისხი განიხილება პირველ რიგში და მხოლოდ შემდეგ განიხილება ფასი. ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ ყველაზე იაფი სახელმძღვანელო, ყველაზე კარგი ნამდვილად არ არის, ხო? ამიტომ აი ამ სქემას ვათანხმებთ. თუ როგორი დამოკიდებულება აქვთ გამომცემლობებს სამინისტროს გადაწყვეტილებასთან მიმართებაში და რამდენად მისაღებია მათთვის შემოთავაზებული ვარიანტი? ამას უკვე ჩვენი სტუმრისგან შევიტყოთ. შასე ბატონი კახა კუდავა, გამომცემლობა ინტელექტის დამფუძნებელი არის ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე. მოგესალმებით ბატონო კახა, გთხოვთ. ძალიან დიმალობა, რომ გამონახეთ დრო და იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. გთხოვთ ბატონო კახა. პირველ რიგში შეიძლება თუ არა დავიწყოთ საუბარი იმაზე, რომ ყინულმა დაიწყო გალღობა, თუ ჯერჯერობით აქამდე შორია. ნამდვილად ყირულობა დაიწყო გალღობა. ჩვენ ქონდა ახალ მინისტრთან, უკვე არა ახალ მინისტრთან, ალექსანდრე ჯეჯელავასთან დაახლოებით 15 შეხვედრა. ეს შეხვედრა იყო კონსტრუქციული, ორმხრივ სასარგებლო. მე მგონი ალექსანდრე ჯეჯელავასგან ჩვენ მივიღეთ კომპლიმენტებს, რომ ჩვენ ის ხალხი არა ვართ, რომლის შესახებაც ძველი მინისტრები ცოტა სხვა ტონში ლაპარაკობდნენ, მაგრამ საბოლოოდ ჩვენ არა ვართ ჩამოყალიბებული. თქვენ ახლა რომ გააკეთეთ განცხადება, ჩვენ არ ველოდებით იმას, რომ განათლების სამინისტრო გამოაცხადებს ახლა გრიფირებას პირველი მე-6 კლასებში. თუმცა როგორ იმას თქვენი მოლოდინი საბოლოოდ? იმიტომ დღეს, ბატონო სადრო, გახლავთ პირველი თებერვალი. გამოცხადება რას ნიშნავს? ესე იგი 2-3 თვეში რო იწერებოდა სახელმძღვანელოები, მაშინ ეს ყველაფერი იურიდიული საქმე იქნებოდა. ჩვენ ველოდებით იმას, რომ როგორც ჩვენ ვისაუბრებთ წინას არის შეხვედრებზე, რომ ეს უნდა გამოცხადებულიყო ახალი სასწავლო წლისათვის, მომდევნო ახალი სასწავლო წლისათვის, ახლა 77-ია 78-ისათვის. ნე. თუ აპირებდნენ გამოცხადებას ამ სასწავლო წლისათვის, ეს უნდა მომხდარო დაახლოებით 3-4 თვით ადრე. დღეს 1 თებერვალია, ვიმეორებ. ამიტომ მიზანი რა არის საერთოდ სახელმძღვანელოების კონკურსის? ჰქონდათ კომუნიკაცია. ჩვენ ასევე გავესაუბრეთ ბატონ მინისტრს და საბოლოო ჯამში მან დაგვიასტურა, რომ ძალიან მალე გამოცხადდება. თუმცა თქვენი ერთ-ერთი შეხვედრიდან გამომდინარე, აი ეს საკითხი დაისვა რეალურად მინისტრთან. რა თქმა უნდა, ეს საკითხი დაისვა. დაისვა ეს საკითხი და ჩვენ ხარადვიდექით იმ პოზიციაზე, რომ 2-3 თვეში კარგი სახელმძღვანელო არ იწერება. მიზანი, თვით მიზანი გამოცხადება კონკურსის, ახლა თვით მიზანი კი არ უნდა იყოს. თვითმიზანი უნდა იყოს კარგი სახელმძღვანელოს შექმნა. ამ შემთხვევაში ნათელია, რომ თქვენსა და მინისტრის პოზიციებს შორის არის ამ ნაწილში ასინქრონი, თუმცა საბოლოო ჯამში აი ტენდერებთან დაკავშირებით, ტენდერების გზით, გამომცემლობების შერჩევასთან დაკავშირებით, აი ამ პუნქტს რამდენად ეთანხმებით და რამდენად ხართ მზად? ტენდერი ქვია, როდესაც სახელმძღვანელო შექმნილია, გამარჯვებულია, გრიფირება დამთავრებულია, სამი სახელმძღვანელო გამოვლენილია და დაბეჭდვაზე არის ლაპარაკი. დაბეჭდვაში რა თქმა უნდა ტენდერი ჩვენთვისაც მისაღებია, მაგრამ კონკურსის გამოცხადება და სახელმძღვანელოს შექმნაში ეს ვადა ნამდვილად გარწმუნდით მას, რომ არ არის საკმარისი. გასულ ერთი ცნობილი ანეკდოტია, სტუდენტს ეკითხებიან, რამდენ ხანში ისწავლით ჩინურ ენას? სტუდენტის პასუხია: თქვენ მითხარით, როდის არის გამოცდა? თუ ამ რეჟიმში წავა, კი ბატონო, ჩვენ ჩავაბარებთ ამ სახელმძღვანელოებს და ყველა ჩავაბარებს, მაგრამ ეს იქნება არა ხარისხოვანი. მესმის, აი გონივრულ ვადაზე რა ამიმართულებებით წარიმართა თქვენი საუბარი და რამდენად არის მზად განათლების სამინისტრო, რომ მოგცეთ ეს გონივრული ვადა? რატომ ჩქარობენ ჩემთვის გაუგებარია? პირველი მე-6 კლასისათვის ვადა გადის, გასაგები როგორც გვებძანეთ, მაგრამ მისი გაგრძელება თავისუფლად შეიძლება. არსებობს მე-7, მე-12 კლასები. შემდეგ არ არის გათვალისწინებული ის 4 წლის
დავის შედეგები, რომლების სახეზეა ისევ. ისევ გადაუჭრელია. მე მაქვს ხედულობაში მარაგებს ვეზახის მინისტრი. ნაშტები. დღეს ვიმეორებ უკვე 4 წელია. ქართველი გამომცემლობების საწყობებში ინახება 1 მილიონი მოქმედი სახელმძღვანელო. მაშინ როდესაც განათლების სამინისტრო ტენდერის გარეშე ბეჭდავდა ამ წლების განმავლობაში ამ სახელმძღვანელოებს და გაცილებით უფრო ძვირად ვიდრე ჩვენ თავაზობდით მათ. ეს პრეისტორია ძალიან კარგად გახსოვს ბატონო კახა, თუმცა საბოლოო ჯამში თუ ამ შემთხვევაში კონსენსუსის მიღწევა ამ ეტაპზე ვერ შედგა და განათლების სამინისტრომ კაფეოთ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია და რამდენიმე დღეში გამოაცხადა ტენდერი. აი საბოლოო ჯამში თქვენი პოზიცია რა იქნება? ანუ თქვენ ცალსახად არ იქნებით მზად. სუროგატულ სახელმძღვანელოებს მიიღებს. ანუ ხარისხი არ იქნება. ხარისხი არ იქნება ესეთი. შემდეგ არ არის გამოცხადება ეს თვით მიზანი, არ არის მეთქი რომ მომბო რას გულისხმობა. გამოცხადება მარტო მინისტრის ბზანება კი არ არის. ჩვენ გქონდა ის შეხვედრები შემდეგ საკითხებზე. ელექტრონული ვერსიები, რომლებიც გამარჯვებული სახელმძღვანელოების შემდეგ უნდა ჩაბარდეს განათლების სამინისტროს. ჩვენ ასე ჩავაბარეთ და განათლების მინისტრი გახდა მე პრეზიდენტი ამ მანიპულაციებით. გახსოვთ თქვენ ეს. ამიტომ სად შევინახოთ ჩვენ ეს ელექტრონული დისკები? ამაზე არა ვართ შეთანხმებული, თუმცა ჩვენ ფრანკფურტშიც გქონდა შეთანხმება შეხვედრა განათლების მინისტრისა და საერთაშორისო ასოციაციას შორის. არ არის ეს გადაჭრილი. ჩვენ ამას ვერ ვენდობთ, იმიტომ დიდი უნდობლობა დაითესა ამ 4 წლის განმავლობაში. ამიტომ ამ დისკების ჩაბარება ისე რომ ვენდოთ ჩვენ განათლების სამინისტროს, ვერ შევძლებთ ამას. მესმის, ბატონო. კიდე არ არის გადაჭრილი უამრავი საკითხი. თქვენი აზრით და თქვენი განმარტებით და ცხადია აქვს ამ აზრს არსებობის უფლება, თუ განათლების სამინისტრო დროზე ადრე გამოაცხადებს ტენდერს, ამ შემთხვევაში ხარისხის კუთხით პარიტეტი არ იქნება დაცული. თუმცა მეორეს ხრი აი გამომცემლობები რა პრობლემის წინაშე დადგებიან ამ მიმართულებით, ანუ ფაქტია რომ ჩართულობის შესაძლებლობა იქნება მიზერული. თუმცა საბოლოო ჯამში აი ეს რა ზარალს მიაყენებს თუნდაც კონკრეტულად ინტელექტს და დაახლოებით იმ 18-ამდე გამომცემლობას ვისი სახელითაც თქვენ საუბრობთ. დიახ. ჩვენ კონკრეტულად ვიდევს 320,000 მოქმედი სახელმძღვანელო. დიახ. პირველი მე-6 კლასი რომ გამოცხადდება. ამის ნახევარი მაინც მაკულატურაში უნდა ჩაბარდეს. ჰიტლერის შემდეგ წიგნის დაჭრა და დაწვა არ მომხდარა სოფლიოში. რა გაუკეთოთ ჩვენ ამას? დავწვათ, შევაბაროთ მაკულატურა იქნება 180 ლარს ერთ ტონაში. გამოიხედოთ ჩვენს კენაზე. ჩვენ არა ვართ ის ხალხი, რომელთანაც კონსტრუქციული საუბარი არ შეიძლება. შეხედოთ ჩვენს პრობლემებსაც. ჩვენ ბიუჯეტის დაზოგვისკენ მივდივართ. ჩვენ კი არა ვართ წინამდებარე უფასო სახელმწიფოებისა. კი ბატონო, მაგრამ მისი მესაკუთრე, მისი ინტელექტუალური ქონების ფლობელი არის გამომცემლობა და ავტორი. მე ვაქციო დამხავს. და ბოლოს ბატონო, ახლა ჩვენი საუბარი უკვე დასასრულისკენ რომ წავიყვანოთ, მე დასასრულში ვკითხეთ, ანუ ყინულმა რეალურად დაიწყო თუ არა გალღობა? ძალიან დიდი იყო დანაკლისი, რაც განიცადა 18-ამდე გამომცემლობამ. აი დღესდღეობით რა სურათია და რამდენად აქვს ინფორმაცია განათლების სამინისტროს იმ დანაკლისის შესახებ, რაც რეალურად გამომცემლობებს აქვს და ასევე რამდენად არის სურვილი და მზაობა იმისა, რომ განათლების სამინისტრო თქვენთან კოორდინაციის გზით ერთობლივად შეიმუშავებს, თქვათ, გარკვეულწილად ამ პრობლემების გადასაჭრელ გზებს. ჩვენ იმედი გვაქვს, იმიტომ განათლების ახლანდელი მინისტრი არ გახლავთ ძველი მინისტრების ყაიდის კაცი, ეს არის ნიჭიერი კაცი. 15 შეხვედრაში 2 საათია შეხვედრები მაინც იყო, 30 საათში იგი გაერკვა ყველა წვრილმანში, ყველა პრობლემაში. ვერ ვიტყვით იმას, რომ მან ჩვენი ტკივილები არ იცის და არ იზიარებს. მაგრამ გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული რეალური ისეთი, რომელიც მისაღები იქნება ორივე მხარისაგან. მესმის, ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ბატონო კახა, საინტერესო საუბრისთვის. გისურვებთ წარმატებებს. ბატონი კახა კუდავა, გამომცემლობა ინტელექტის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე.